Juris monastris pasadi ishleba, gabkhuere bulize da piri, bzarebi, erozia, chamotsonili khvebi, cheuragebeli toalitet, zadzris dazianeba adulat chesamchnevia. Me-6 saukonis khurotmotsqrebis zegli, chven svalzenis enadgurdeba rom chveleli aravinia. Sapatriarko da kulturis saministro traditsiulat dums, magram tavars shabatis eters, tadzris mgdvelma, mama Iliam sakutari gulistkivili gauziara. Lodis chamovarda di batono iqo sadasaiat chamovarda patara natekhi, mara am tadzristvis mishnelovani natekhia, imito ro qela kva მე-6 საუკუნის ის უარ არის რა ქვია პატარახნის სასულიერო პირმა გვიანბო როგორ ნადგურდება საქართველოს ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი როგორც ფასადი ისე ინტერიერი ტაძარში ბოლო ერთი წელია წყალი ჩამოდის ეროზია კედლებს აზიანებს და ლოდები ცვივა წვიმის კვალი გუმბათზე და გაბზარული კედლები მრავლად გვხვდება თუმცა ქვათაცვენა რომ აქტიურ ფაზაში ამას ორი კვირის წინ ჩამოცვენილი ლოდებიც ადასტურებს წელიწადია წყალი რო ჩამოდის ერთი წელია ხო წყალი რო ჩამოვიდა ერთი წელი მერე მოვიდნენ კულტურის სამინისტრო იყო ზუსტად არ ვიცივენ იყვნენ მაშინ მოსულები შეამოწმეს რაღაცეები თქვეს და წავიდნენ ის ჯვრის მონასტრის დაზიანება ყურადღების მიღმა მეცნიერებს არ დარჩენიათ ჯერ კიდევ 2019 წელს ჩუბინაშვილის კვლევითმა ცენტრმა ამერიკის საელჩოსგან 9.5 მილიონი ამერიკული დოლარის გრანტი მოიპოვა მაგრამ სამუშაოების დაწყებას ამ დრომდე ელოდებიან პირველი ეტაპი ტაძრის კომპლექსური შესწავლა და საკონსერვაციო გეგმის შემუშავება მეცნიერებმა შეასრულეს ამის შემდეგ კი სამინისტროს არაფერი გაუკეთებია 2018 წელსები ხო ჩამოვიდა იუნესკო იკომოს იკრომის ერთობლივი მისიის შეფასება, სადაც ძალიან დიდი ისეთი განგაში იყო გამოთქმული ცხეთისჯვრის ფასადების ქვების მდგომარეობის გამო. როგორც არის ქვების გაფხვიერება, ეს ქვიშაქვა საშენი მასალა იქ, რომელიც ნოიოლა ფხვიერდება. თქვით გაითვალისწინეთ ეს ყველა 1400 წელს არის ეს ნაგებობა. გაფხვიერება, აქერცულა იფენებათ, ესე განშერევება, ბიოლოგიური ნადები, ცხეთისჯვრის საფასადო წყობა სჭირდება შველა. ეს სრულიად ცხადად იყო ნათქვამი. ჩუბინაშვილის ცენტრმა საკონსერვაციო პროექტის ფარგლებში შენობის გარე ქვიშაქვის მთლიანი წყობა, ოთხივე ფასადისა და ყელის რვავე წახნაგის ჩათვლით შეისწავლეს. მთლიანობაში კედლის ზედაპირის დაახლოებით 1200 კვადრატული მეტრი და სამუშაოების დასაწყებად ყველაფერი მოამზადეს. ის რომ ჯვრის მონასტერში აუცილებელი იყო რეაბილიტაციის პროექტის დაწყება, ამის რეკომენდაციას ჯერ კიდევ 2017 წელს იუნესკო გასცემდა. წარდგენამდე პროექტი იყო შეთანხმებული კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოსთან. მათთან მჭიდრო თანამშრომლობით მომზადდა პროექტი და მათი სარეკომენდაციო წერილის გარეშე, რომელშიც წინ წერდნენ, რომ ჩუბინაშვილის ცენტრი არის ორთის ორგანიზაცია, რომელსაც ხელმწიფება ესეთ პროექტს განხორციელება, ეს წერილი რა ყოფილიყო, უბრალოდ არც მიიღებდა ელჩის ფონდი ამ განაცხადს. კულტურის სამინისტროში ჩვენს კითხვებს არ პასუხობენ. მთელი დღის განმავლობაში უშედეგოდ ვცდილობთ პასუხები მიგვეღო იმ სამინისტროსგან, რომელიც პროფესიონალ კადრებს არ უსმენს და მეცნიერებს პოლიტიკურად ანგაჟირებულებს უწოდებს. როგორ და რატომ იქცევა თეატრულუკიანი კარგად იციან ექსპერტებმა და ოპოზიციონერებმა. ჩემთვის სრულიად აუხსნელია კულტურის სამინისტროს პოზიცია, როდესაც შესაძლებლობის არსებობის მიუხედავად ის არაფერს აკეთებს იმისთვის, რომ გადაარჩინოს ჯვარი. საკუთარ ისტორიასთან, საკუთარ ქვეყანასთან, საკუთარ კულტურასთან და მომავალთან ომი ჯერ არავის მოუგია. ამერიკის საელჩოში, რომელსაც საქართველოში ისტორიული ძეგლების კონსერვაცია რესტავრაციისთვის ბევრი გაუკეთებია, იმედოვნებენ, რომ პროცესი ჯვრის მონასტრის სასარგებლოდ აქტიურად გაგრძელდება. ის სწორედ საელჩომ დააფინანსა 2021 წლიდან 2 მილიონ დოლარზე მეტი ღირებულების 22 პროექტი. ჯვრის მონასტრის კონსერვაციის პროექტმა კონკურსში ორჯერ გაიმარჯვა 2019 და 2020 წლებში. 2019 წელს წარმატებით დასრულდა პროექტი, რომელიც ითვალისწინებდა მცხეთის ჯვრის ტაძრის შენობის კომპლექსურ კვლევას და ამ კვლევის საფუძველზე საკონსერვაციო პროექტის მომზადებას. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ პროექტის მეორე ეტაპი განხორციელდება ყველა მხარის აქტიური მონაწილეობით ჯვრის მონასტრის სასარგებლოდ, რომელიც ქართული კულტურული იდენტობის განუყოფელი ნაწილია. მნიშვნელობის ძეგლი ჯვრის მონასტერი, რომელსაც იუნესკო იცავს, არათუ ზიანდება, არამედ ისეთ მდგომარეობაშია, რომ მის ეზოში უნებართოდ დადიან ცხენები და ტურისტებს ერჩიან. ორ ადამიანს, ну, фактиурат ერთი მასაკნა თავში ჩაარჭო თურმე კბილები, მეორე ბავში ამოვიდა მერი აქ და პირდაპირ კერდის არეში ქონდა ეს ჭრილობა მიყენებული, აქ გამოიძახეთ სასწრაფო პოლიცია, წაიყვანეს სავანტყოფოში მცხეთის ნიუ ჰოსპიტალში, ტურისტები იყვნენ ესენი და
გაუკეთეს აცრა. შეიძლება ვთქვა, კიდევ ერთი უნიკალური ხუროთმოძღვრების ძეგლს თეატრ ულუკიანის ხუშტურები ეს არავინ იცის, მაგრამ ფაქტია, რომ სწორედ გაურკვეველი მიზეზები ცდილობს ჯვრის მონასტრის შემთხვევაშიც პროცესების გაჭიანურებას. ჯვრის მონასტერი კი იშლება, პროცესის შემჩერებელი ორგანო კი კვლავ უმოქმედოა.